მომშვიდობის, მოგესალმებით ყველას. დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად. მადლობა ვინც გვისმენს, ვინც გვიყურებს ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო. მივესალმები ჩვენი გადაცემის სტუმრებს. დღეს გვესტუმრა ნიჟარაძეების ოჯახი, აჩიკო ნიჟარაძე, ყველასათვის საყვარელი და ასევე მშვენიერი ქალბატონი ნუცა, ქირია. მოგესალმებით, საღამოშვიდობის და დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის. დღეს ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრებ და რას თორია გვექნება ცოცხალის შესრულება სიმღერასაც დავაპრემიერებ და მოკლედ აი ესეთი სიურპრიზებით ვესტუმრეთ ჩვენს უდარდალ ტალღას და ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით პირველ რიგში, მაინტერესებს? ჩვენ განწყობაზე ვართ, მადლობა პირველ რიგში თქვენ. ეს სული შემადგენლობით არ ვართ, მეოთხე გვაკრია. ხო და შეგვიძლია პატარაც გამოვაჩინოთ ჩვენს გადაცემაში. თან ეს ყურსასმენები ძალიან უხდება ნიკოს, ხელსაც გვიქნეს. და კარგად ვღერის კიდე ცალმად, ხო? ну ехай уყარს ორივე და მღერის კარგი. ესე იგი დღეს მე ჯერ პირველ რიგში ჩვენი გადაცემა მინდა დავიწყო, ძალიან საინტერესო პროექტი დაიწყო იმედზე, ეს გახლავთ მუსიკალური მეგა შოუ, რომელიც ყოველ ორშაბათს გადის 10 საათზე და ამ პროექტის სახელწოდება არის მიმღერე, ხო მასია. ანუ 8 ოჯახური წყვილი არის წარმოდგენილი და ერთ-ერთი მათგანი ბრძანდები თქვენ. ხო და ჯერ პირველი გამოსვლა მინდა მოგიოცოთ. საკუთრივად წარმატებული და კარგი იყო და ის სიმღერა, რომელიც ამ პროექტში გაჟღერდა, ჩვენს გადაცემაშიც გაჟღერდება და ჩვენს რადიო მსმენელებს კიდევ ერთხელ მიეცემოთ საშუალება იმის, რომ ჩვენი გადაცემის მეშვეობითაც მოისმინონ და ისე ამოვნონ და მოდით აი ამ პროექტზე ვისაუბროთ. როგორ გადაწყდა ამ პროექტში თქვენი ერთობლივი და რამდენად მარტივი იყო ნუცასთვისაც ამ გადაწყვეტილების მიღება, თუმცა მე როგორც ვიცი და მახსოვს, ნუცა სკოლაში იღებდა მონაწილეობას, ხო მასია, ასე რომ თვად ისე არ აღმოჩნდა ამ პროექტში, მაგრამ აი ამ ეტაპზე დღევანდელ ცხოვრებაში რამდენად ქონდა სურვილი იმისა, რომ რაღაცა სცენაზეც აჩიკოს მეწყვილე ყოფილიყავი. რა რთული იყო ჩემთვის გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ არ ვიყავი მზად, რა თქმა უნდა, ამ პანდემიამ ამ ყველაფერმა იმდენად იმოქმედა და ისე ჩავჯექით სახლში და ისე მოვერგეთ უკვე ეს როლები მოვირგეთ, რომ სახლში ჯდომა. რომ სხვათაშორის გამიჭირდა, აი ესე რომ გავიგე, რომ ამ ხელა პროექტი იქნებოდა, რა თქმა უნდა, ცოტა შემეში. მე დავამატებ, არ მოტყუებით მივიყვანეთ, მოკლედ. ესე გამოვიდა. გამოვიდა ისე, რომ ეძებდნენ მომღერალ ოჯახებს და ნუ ესე იწოდნენ ახლა ვიღაცემო, ხო იწვიან, რომ ჩვენ მღერით და რაღა დუეტად გვიმღერია და უბრალოდ რომ ითხეს თავიდან, მე ზუსტად ვიცოდი, რომ ეს არ წამოვიდოდა და ესე შევაპარეთ, რომ ერთი სიმღერა უნდა ვიმღეროთ მოკლედ ეს. ანუ არ იცოდი, არ ვიცოდი. ეს დიდი პროექტი და მთელი ამბავი და მეორე ორკესტრი და ბენდი და ესეთი ამბავი იყო, ნამდვილად არ იცოდა და მოგე დავითანხოთ ამ ერთ სიმღერაზე და რომივედი და ნახა ეხა კიდევ 7 იქნება. კიდე იქნება 7 და ეხა უარის თქმის ის აღარ იყო, იმიტომ რომ 7 ოჯახი იქ ამდენი ხალხი. ხო, მაგრამ ეს საუბარი მე ოჯახში როგორ გაგრძელდა იქ. მე ფეულებრივად ან უკვე რეპეტიცია იქ რომ მიხვდა რომ აზრი აღარ ქონა უკვე დანებებას. არა, მე უკვე მე თვითონაც მომეწონა რა თქმა უნდა. თან მოგნატრებია სიმღერა, აი მაინტერესებს, ანუ იმ პროექტის მე ფაქტურად გამოვიდა, რომ აჩიკოს გულშემატკივრობ ხო ამ სფეროში და აი რაღაცა აი ამ პროექტში მონაწილეობის მიღება იმას ხო არ ნიშნავს, რომ თუნდაც შეიძლება შემდეგ დაბრუნდე კიდეც და ცით რა, არ ვიცი, ნახოთ როგორ იქნება. ჩემი რატომაც არა, მიზანი ესე რომ ეს სცენაზე ეხლა აჩიკო გულშემატკივრობა. აჩიკოს ძალიან დიდი დამსახურება იყო, რა თქმა უნდა, მაიძულა ძალიან, რომ აი ბავშვი ცუხარია, აუცილებლად უნდა მიგვეღო ერთობლივად. მართლაც ეხლა დღეს უკვე ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან ვინანებდი ალბათ ამ ჩემ უარს, რომ არ გადამედგა ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ ნუ ისეთი ფანტასტიკური გამოვიდა პირადად, ჩემ ნუ შეიძლება უკვე ცოტა სუბიექტურად ვაფასებ, მაგრამ ნუ მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი გადაწყვეტილებით. თან რა იყო ისეთ, რომ იმდენად ახლობელი ოჯახები შევიკრიბეთ. ხო. მე ყოლას ამ ანუ კონკურენტად ფაქტორი არა, აი კონკურენციაზე არც იყო საუბარი თავიდანვე, ჩვენ ძალიან მეგობრული
აი ესეთ გარემო შეიქმნა მუსიკოსები, ცალკე მომღერლები, ცალკე პროდუსერები, ან სუ ყველა, ანუ ჩვენთვის არ იყო არც ერთი უცხო და ისეთ საყვარელი და კარგი ხალხია ყველა ერთად, რომ იმდენად აი ყველასგან მოდიოდა დადებითი და მაქსიმალურად ჩვენც რაც შეგვეძლო მთელი სულიდაგული ჩავდეთ იმაში, რომ მაყურებლისთვის და მსმენელისთვისაც ყოფილიყო კარგი და რა გამოგვიო ამას უკვე მერე თვითონ მაყურებელი შეაფასებს. კი, თავისთავად თან ყველაზე კარგი ის არის, რომ მსგავსი ანალოგი არ არსებობს, იმიტომ ეს არის ქართული პროექტი, ხო? ანუ და თან არ არის კონკურსი. ალბათ ესეც მარტივია, ხო? უფრო ნუცა იდეა თქვა ეს შენ შემთხვევაში. მე მაგალითად აი პირადად ჩვენთვის ზაართული კონკურსებზე რომ გამოდია ვერ წარმოვიდგენია როგორ შეიძლება ადამიანები თამამ, ხო, აი შენ შემთხვევაში იგივე ნუცას შემთხვევაში, ხო, და ჩემ შემთხვევაში ერთადერთი კონკურსი იყო ეს ნუცას სკოლა, სადაც მონაწილეობა მივიღე და ისიც, ნუ, თვლი რომ მაშინ ძალიან პატარა ვიყავი, ასაკით ჩემი პირადი გადაწყვეტილება უფრო არ იყო ეს ოჯახიდან, მაინც მაიზულეს ფაქტიურად რომ მიმეღო მონაწილეობა ჩემი ძალიან დიდი თხოვნით და არა და სიმღერა ძალიან მაგრა უყვარს ნუცას, მაიზულეს ისე ძალით ვამოდეს ხოვრების უყვარს და ძალიან კარგად ღერის კიდე ციაგი ყვარდეს და მეორე კიდე ამას ძალით სიმღერა უბრალოდ ის არის რომ მართლა ამ პანდემიურმა არა უბრალოდ კონკურსები არ არის თქვა მის თქმა მინდა ჩემს ეხლაც ძალიან დიდი როლი თამაშია ამან რო კონკურსის ფორმატი რომ ყოფილიყო ალბათ, ნუ არ ვიცი, მუსიკალური საღამოები, სადაც ადამიანებს აი ამ კოვიდის შემდეგ ამ ომის ფონზე და ყველაზე კარგი ის არის რომ ეს ყველაფერი დაქვე აღნიშნოთ ისიც რომ ომამდე მოხდა ამ ყველაფრის გადაღება ჩაწერა ხო მასია რომ კი ჩაწერა მოვასწარეთ უბრალოდ სხვანაირად არ მოხდეს მასას იგივე არა ხო რა თქმა უნდა ისედაც სუ ველიდებოდით მაინც რომ რაც შეიძლებოდა მაქსიმუმ გადაგვეწია ეს ამ ეთერში გასვლა, იმიტომ რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო და არის ეხლა და სოლიდარობა უკრაინასთან სა თქმა უნდა უცხადეთ ჩვენ ყველანაირად აბსოლუტურად, იმიტომ რომ პროექტის ყველა მონაწილე გავაკეთეთ კიდეც ეს ეთერშიც მე სავარაუდოდ იქნება და მოკლედ იმედია რომ ყველაფერი კარგად დასრულდება და მშვიდობა დაისადგურებს. კი, აუცილებლად, აუცილებლად. ესე იგი, ისევ და ისევ მინდა გავაგრძელოთ აი თემაზე საუბარი, აი ჟანრს რაც შეეხება. მე ვიცი რომ ეხლა ჩვენ წინასწარ არ შეგვიძლია ისო დავაანონსოთ რა სიმღერები იქნება. ფაქტიურად შემდეგ საინტერესოც არ იქნება. მაგრამ რამდენად იყო ის ჟანრი, ის შვიდი სიმღერა რომელიც დარჩენილი არის, თქვათ როგორ თქვათ თქვენზე მორგებული, რადგან მოერგეთ. ანუ როგორ ხდება, ანუ თქვენ არჩევთ სიმღერას, თქვენ შეარჩიეთ სიმღერა თუ როგორ არის, აი ეს გადაწილება როგორ ხდება? ყველა თვითონ არჩევს ამ სიმღერებს, თუმცა მუსიკალურ ხელმძღვანელთან ერთად და მაქსიმალურად შევეცადეთ რომ მოგვერგო ეს სტილისტურათაც და ნუ მაქსიმალურად ჩვენ ხმებსაც მოუხდებოდა ისეთ სიმღერებს. და რეპეტიციებსაც ეხება? ხო, რეპეტიციები სახში ცალკე ქონდა და იქ თვითონ ტელეკომპანიაში ცალკე და ბენდთან და ორკესტრთან, მოკლედ ძალიან კარგი საღამოები ელოდება ჩვენს მსმენელს და დარწმუნებული ვარ. არის პრიზები, კარგი. პრიზები ყველაფერი. თავად ის არის კონკურსი არის და ესეთ მეგობრული ძალიან თბილი ქართული საღამოები ელოდება ყოველ ორშაბათს 22 საათზე ტელეკომპანია იმედის ეთერში ახალი პროექტი, მუსიკალური პროექტი, რომლის ანალოგიც არ არსებობს და ეს არის ქართული პროექტი სახელწოდებით მიმღერე. დღეს აჩიკო გვიმღერებს ჩვენ და რომელ სიმღერას გვიმღერებ ახლა ლაივში რომ გვიწერა. მე თბილისის მოთფიალე ვარ. აშული სიმღერა შეგესრულა. და სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდით, ახლა ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ამ ახალ მუსიკალურ პროექტზე და ჯერ კიდევ წინ არის შვიდი სიმღერა, რომლის ფონზეც ვისი ამოვნებთ, ისიც აღნიშნოთ, რომ ეს კონკურსი არ არის, მაგრამ თქვენს გულშემატკივრებს აქვთ საშუალება იმისა, რომ Facebook გვერდზე fan page-ზე მიმღერე თავისი აზრი და აფიქსირონ ის, რომ მოეწონათ და ასე რომ გაითვალისწინეთ აუცილებლად. რა შეიძლება ახალ სიმღერას საომალო გეგმებს? ხო, პრინციპში საომალო გეგმები და შემდეგ უკვე ახალი სიმღერა, რომელიც ექსკლუზიური სახით დაპრემიერდება, ხო, არსად არ არის მე როგორც ვიცი, რადიოს ივრცეს გულისხმობ. ხა. ესე იგი, სამომავლო გეგმები, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ხნის წინ მე დავიწყე ჩემი სოლო კონცერტის მომზადებას, მაგრამ, ნუ ვიცით რა მათ შეგვიშალა, ყველა აი ესე გაგვაჩერა და ერთ ადგილზე ვიყავით გაყინულები, რომ
მე მგონი ყველაფერი კარგად მიდის და უნდა დამთავრდეს ახლა ეს კოვიდის ამბავი. ღმერთის ნებით სავარაუდოდ მალე დამთავრდება ეს ომიც და იქნება როგორმე შვიდობა და ის ადგილოს როგორც თქვი წეღან ჩვენს ქვეყანაშიც და მთელ მსოფლიოში, რა თქმა უნდა უკრაინაშიც და უკვე მოგვეცემა ამ პროექტის განხორციელების საშუალება, რომ და მართლა ნამდვილად აი ყველას მოენათ რა უკვე ეს რაღაც კულტურული ღონისძიება, სიმღერა, უბრალოდ რაღაც ერთმანეთს მოფერება, ჩახუტება და ასე შემდეგ. და ფიქრობ, რომ როგორც კი მოიხსნება ყველა შეზღუდვა, ეხლა ნაწილობრივ ყველა მოიხსნა ყველაფერი თითქმის, მაგრამ აი დახურულ სივრცეში მაინც პირბადე არის საჭირო. როგორც კი მოიხსნება, უკვე გათავისუფლდება ეს დარბაზები ამ წნეხისგან, რომ მოახერხოს ხალხმა მოსვლა, ხო? და სავარაუდოდ დავიწყებ უკვე ისევ ჯერმის სოლო კონცერტზე მუშაობას. დაახლოებით 18-20 სიმღერა მინდა რომ შევიტანო რეპერტუარში. და აი ამ 18 სიმღერაში ალბათ თქვენი ოჯახური დუეტიც იქნება, ხო? ნუ ისე წავიდა ყველაფერი, რომ ნუცა დაითანხმე, რა თქმა უნდა. აი ნუცა დაითანხმე, მე როგორც მივხვდი კმაყოფილი ხარ, რომ ამ პროექტში მიიღე მონაწილეობა და ნუცა აი მაინტერესებს შენი გეგმები როგორია, იქნება ამ პროექტმა რაღაცნაირად აი დაგაბრუნასავით და გავხსურული იმისა, რომ თქვა რაღაცა დუეტად იყოთ, თუნდაც ხანდახან წარმოდგენილნი. სიამოვნებით. უფრო ხშირი ხშირად იქნება. ანუ სურველი გაჩნდა თავიდან, დაბრუნდა. დაბრუნდა მე მგონი, ხო, რადგან გადავდგი უკვე ეს რაღაცა მიჭირდა ამ პირველი ნაბიჯის გადადგმა, რომ ამდენი წელი რაღაცნაირად მომიწია ესე ჩამოშორება ყოველ შემთხვევაში. ხო, მე დავამატებ კიდე, რომ მეცაც ვიტყვი, რომ კიდევ ჩვენი ერთი ოჯახის წევრიც აპირებს სიმღერას და რაღაც პირველ ნაბიჯებს დგავს ახლა. ახლა დგავს პირველ ნაბიჯებს და მალე უკვე ვიხილავთ მის სიმღერასაც. მოღოთ უკვე მომზადებული და გამართული როგორც წესია. ძალიან კარგი, წარმატებები. დიდი მადლობა. ბევრი წარმატებები და რაც შეეხება ახალ სიმღერას. ქუჩა-ქუჩა ახალ სიმღერას რაც შეეხება, ალბათონი მაცაც უზებს კვერადი სიმღერა, ჩემთვის ძალიან საყვარელი კომპოზიტორის, ჩემთვის არა მთელი საქართველოსთვის და თუმცა მე როგორც ვიცი, შენ მაინც გამორჩეულად უყარხარ მაცაცოს, ხო? მეც გამორჩეულად მიყვარდა დიდ პატივს ცემ მის შემოქმედებას, თლიან შემოქმედებას და ძალიან ახლოს არის ჩემთვის მისი სიმღერები და ეს ერთ-ერთი სიმღერაც ცოტა პირადად ჩვენთვის დაიწერა, ეხლა მე პირადად ჩვენთვის არა, პირადად ჩვენთვის არ დაწერილა, ეს სცენაზე მე როგორც ვიცი, პირველად მე ვიმღერ სცენაზე, თუმცა ესე ასრულებდნენ ამ სიმღერას, ძველი სიმღერაა, ან აი როგორც თვითონ აი ძველ სიმღერებში ამოვიღეთ და ჯერ რომ მივედი მაცასოსთან და რო უთხარ რომ აი ამ სიმღერას თუ შეიძლება მეთქი შევასრულო და ისე გაუხადა რას ლაპარაკობ, რა თქმა უნდა დამთანხდა დიდი სიყვარულით მოკლედ და იმეცადინეთ ერთად გავაკეთეთ და მოკლედ მივიღეთ ეს შედეგი დღეს, რასაც მოისმეს ჩვენი მსმენელი და დიდი მადლობა ალბათ მაცასოს ამ სიმღერისთვის კიდევ ერთხელ და აბა ნახოთ რა იქნება, მოусმინოთ და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ნიჟარაძეების ოჯახი გესტუმრა, მეგობრებო, მადლობა რომ დღეს ჩემი სტუმრები იყავით და წარმატებები მინდა გისურვო და იმედიბავთ მართლაც აი ეს რეგულაცია ბოლომდე მოიხსნება და შეზღულ შემატკებას ექნება საშუალება იმის რომ გამოიმართოს ესეთ გრანდიოზული შენი საღამო, სადაც მოვლენ და ისე ამოვნებენ. დიდი მადლობა და ეს მასიმაც აუდიო, ახალ აუდიო ვერსიებსაც აუცილებლად მოვიტან მალე თქვენთან და კონცერტზეც მომავალში. და სულა ჩვენი გადაცემა ნიჟარაძეების ოჯახთან, რაც ორი აჩიკო ნიჟარაძის ახალი სიმღერა ასრულებს ჩვენს რადიო დუეტს. სიმღერა, რომის ავტორიც გახავთ რუსუდა სების კვერაძე. ქუჩა ქუჩა გეძებ, მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და არ დაიდარდო.